Это сопровождали сажера школы с русскими педагогами, а мы кидкент, чем с американ хотели было комплекс утавали, пас тема за мучтаем сказки, а мы кид хлопцы с габрепс, не да прав нишнором. Рукотер тет мати на гамом сол мар нишна, чем ты спирадат, рукот сахали школы с модели, если у кад первый комплекс утавали, па макра макра, не да хази каусаро, мы гони там это ахма бит уалларо, не бисмер, муша обасамаса чуен акам дет вахурцеле бдит, олтус тилоб дит, чедек за гасуас, олтус и об комплекс ури, ну мы асутли, албат коллеги бит, сагате каркулзила, там это ахма бит, тум цага ам формачи, Арис, чем я первый комплекс уритавали, пока давите ту шейц лебаинка. Комплекс уритавали, по-моему, цялда рвасат, амазе одномогуяне бит могахсенебт. Сапе хури кахта тачкай бити, мэксе класси, мосцавле бисе одену ба хути. Специалури саган мэтулом сачеро бис мконе мосцавле класси арм пау, сакан ирусуле наука рокорц могахсенет. Экат эдне харэзи шули кадавиде тинга ту шейц лебаро тантро максималурат. Моклет Паушепс тогда первелат, теленисти моклетам капиот гавачани давали биспироба, там задет постереби, ан згабрис цикнеби, асахет маце насавли чховелеби, принвелеби дач армуадгинет презентации сахи. Амисатвис гамоиқене саджиро лексикури эртеулеби. Названия знакомых животных, то есть нацнобии чховелебис, принвелебис, сахалцодебеби, да шеставлили лексика. Грамматикули масала, ромелиц моицавда эсе вткват. Ничего не мучал без процесса, мог бы быть брунва, шерцнули, ну арсебит сахелептан, керцотки, мог бы быть брун из циндебулепи, за и под, да арсебит арсули троис в небе. Наш рогушки хазгас митцар муачине, трарис после из презентации, тавари махасиате блепи, тема мизани, а ну тексты, рамды на чей сабамеба после из презентации, мизан задам, За коммуникацию ситуация, шанс мир, камурене были камунеткамепи, ситупепи, грамматикули формепи, самет волок, метепа, и новые сашвали пепи тексты. Аква минда, патарайся, откват, гавак это асеве ахнишна, давали бы спиру паши, рокурцкит хулоптарисан, постери, ан цигниха. Минда аквия ухнишнору баушебма эртхмат, эртсуловнат тховесром, ту икнебота шесац лепели, гайк этебинат ориведа раса пирвелия медавтанхты матром, гайк этебинат постерицда, гайк этебинат эзетква чекмнат продукты схаприс цикнеби шемдеги тушейц лепа. Гамасакнебели ресурсеби чуэни опирвал рикширадкма удам. Гуртура улетит сахем цанелос, им трома сетах на бачуем кчирте бода, цикни самуша урваули, лексиконис урваули, перати панкреби, маркереби, табахеби, плипчартеби, интернети, компьютери, ан смартфони, запи, перати, лендеби. Гадавите чем тексе? Цинари цотни из гакти уреби сада мотивации из газарди смизнит, мусцавлеб стаусви шемдеги китхуеби, ану камуцвевис пазазе, да интересе баром попилиго. Схапребис китхуету упардат мат, схаприс ромили гмиреби ахсодат, ромили шинаури цховелеби гавдат сахши да ту шейцлот мати русулат дасахеле бада, схваташорис шейцлес эста, чуни цина гакветилеби моицавда схваташорис рамдини ме шинаури цховелебс эсе ткват настаус кнути, цагли, леку и да асе шемдек, да болу китхуа иго чемтис упро балазе мнишнолованы, рогор пикропт ра икнеба чуни гакветилис тема. Да схватешорис баушебма, твесром, если откат икнебота згапари, каса отсрат тамо, изнес. Первый чуэни згапари, аку минда огнишноро тема, комплексуру давали бис тема шишедуя да ори згапари кавиаре чуэн, первый кахта трикаджион кано, сахим згванелос гавдива шоши ашвилс, дект из гачно бац апитуха мохта, нацно билексик из гахсене бадахлис даматеба, да баушебс икуэб Первый вес, откат процесс активо паши, тховером дай хатать згапарши нахсенебик миреби да ситуират ниецерат сахелеби. Минда огнишнором, баушепшев тавазером, гани хорцелебинат, раса первелия комплексури давалебис гаркоули этапебис сахшиц, да эс итуалис цинепс, эс откат чуэни комплексури давалебам шесацлеблобас, могэхсенебат, макра мат гамоичине сурвили, ту дарчебода первый вес, откат текстис гацнобис шемдек. Дрором, дайцот нахатебис шесрулеба калаши разец асевткват ме асеве мивеци танхвоба. Шемдеги слайдит шейцлеба инга.
პირველი ეტაპის აქტივობის მიზანი, როგორც მოგახსენეთ, იყო გამოწვევა, ინტერესის გახვივება, წინარე ცოდნის გახსენება და ახლის დამატება. და რასაკვირველია, მითხოთ, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო ისეთი მარტივი, მსუბუქი, რადგან მათთვისაც იყო პირველი და ასე ვთქვათ, არ შექმნოდათ ის პრობლემა, რომ აი რაღაცას ვერ გააკეთებდნენ და ძალიან მქონდა სურვილი, რომ ხალისით ყოფილიყვნენ ჩართული. ეს ახლა უბრალოდ რამდენიმე მათი ნამუშევარი. შემდეგზეც გადავიდეთ. დიახ, აქ შევჩერდეთ ინგა, მადლობა. მოსწავლეებს მიეცათ შემდეგი დავალებები. უპასუხეთ კითხვებს და ტექსტი შემდგომი სურათების სწორად შეუსაბამეთ წინადადებებს. დაალაგეთ წინადადებები და სურათები სწორი თანმიმდევრობით ზღაპრის მიხედვით. აქ მინდა აღნიშნო, რომ ეს დავალება ბავშვებს თავდაპირველად გაუჭირდათ, კერძოდ კი დავალების მეორე ნაწილი, რომელიც ითვალისწინებდა წინადადებების თანმიმდევრულად დალაგებას. აი ხედავთ, სადაც ნახატები არის ნახეთ დანომრილი და ზემოთ არის არეულად წინადადებები, რომლებიც ზუსტად უნდა თანმიმდევრულად ზღაპრის მიხედვით დაელაგებინათ. შემდეგი თუ შეიძლება ინგა. და მოცემულ აქტივობაში, რადგან შევნიშნე, რომ მას მოსწავლეებს ცოტა გაუჭირდა თანმიმდევრობის დაცვა, შევთავაზე მათ არსებული სხაპრები ენახათ მულტფილმების სახით. და მეთანხმებით ალბათ განსაკუთრებით დაწყებით საფეხურზე, აღქმა ვიზუალიზაცია ძალიან დიდ როლს მუშაობს, ну, როგორც ყველა საფეხურზე, მაგრამ განსაკუთრებით დაწყებით საფეხურზე. მოსმენასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამიტომაც შევთავაზე, რომ ერთობლივად განგვეხილა მულტფილმის სახით ზღაპარი. შემდეგი. ინგა, თუ შეიძლება გადავიდეთ. მადლობა. ჩვენ დავიწყეთ მულტფილმის ყურება, ესე ვთქვათ, მეორე აქტივობა უკვე გახლდათ. მოსმენა გაგება და ტექსტთან დაკავშირებას მოიცავდა, ანუ რამდენჯერმე მოусმინეთ ჩვენ მულტფილმს, რომ ბავშვებს კარგად ჰქონდათ, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა აღექვათ, თუ რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, რა თანმიმდევრობით ექნებოდა შესაძლებლობა შემდეგ დაელაგებინათ ის წინადადებები. გადავიდეთ, თუ შეიძლება ინგა. და შესაბამისად მინდა აღვნიშნო ისიც, რომ მულტფილმები ბავშვებმა მთხოვეს და ჩვენს არსებულ ჯგუფებშიც დავუგზავნე, რომ რამდენჯერაც მათ სურვილი ექნებოდათ, ეყურებინათ სახლში. შემდეგი ჩვენი აქტივობა გახდა ჯგუფებად დაყოფა პოსტერებზე სამუშაოდ. მიზანი გახდა სწავლების პროცესში ყველა მოსწავლის აქტიურად ჩართვა, ერთმანეთთან, ესე ვთქვა, თანამშრომლობითი და გუნდური უნარების გამომუშავება და სიღრმისეულად გაეაზრებინათ, ესე ვთქვა, სასწავლო მასალად. აქ მინდა აღნიშნო აუცილებლად, რომ ჯგუფებად დაყოფის დროს გამოვიყენე დიფერენცირებული სწავლების სტრატეგია, რაც ითვალისწინებდა მოსწავლეთა მოქნილ მოკლევადიან დაჯგუფებას. მოსწავლეებს არჩევანის შესაძლებლობა მივეცი, რას გულისხმობ. მოგეხსენებათ, რომ არის ხოლმე ხო ცოტა მეტი შესაძლებლობების მქონე, ცოტა ნაკლები შესაძლებლობების მქონე მოსწავლეები და მე რომ არ ყოფილიყო, რომ აი ერთად ისინი დასხდნენ და ასე შემდეგ, ჩვენ დავაწერეთ ფურცლებს პირველი და მეორე ჯგუფი, თავად აირჩიეს ბავშვებთან, თუ რომელ ჯგუფში მოხვდებოდნენ და აქვე მინდა აღნიშნო, რომ კლასში არის, როგორც მოგახსენეთ, ხუთი მოსწავლე, ყავს ერთი ბიჭუნა. ამიტომ რომ არ ყოფილიყო რაღაცა დისკრიმინაცია ან გენდერის მომენტი, ჩვენ ამ ბიჭს მივანიჭეთ მედიატორის როლს, რომელიც აი ძალიან ისე კაცურად დაიგრძნობდა პასუხის გვებლობას და დაეხმარებოდა ორივე გოგონების გუნდს. ანუ რომელ გუნდსაც დასჭირდებოდა, მოიხმობდა ჩვენს მოსწავლე გიორგის და ის დაეხმარებოდა ნებისმიერ, ასე ვთქვათ, საქმიანობაში ბავშვებს. ინგა, შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. პოსტერებზე მუშაობა დაიწყეს ბავშვებმა, როგორც უკვე გითხარით, კლასშიც, ასევე რა თქმა უნდა ამზადებდნენ გარკვეულ ნახატებს სახლშიც. მასალების შეგროვება დაიწყეს, ტექსტებიდან აბზაცების გამოყოფა, ილუსტრაციების შესაბამისად, რასაკვირველია, და ეტაპობრივად უკვე მზადება მზა პროდუქტების შესაქმნელად. შემდეგი სლაიდი. აი ხედავთ უკვე ჯგუფშიც ხო მუშაობის პროცესს, თანამშრომლობითი კომუნიკაციური მეგობრული ურთიერთობების უნარჩვევებზე რაც იყო გათვლილი. შემდეგი სლაიდი გადავიდეთ. შემდეგი ტექსტი უკვე გახვდათ, პატგრიბომ ზღაპარი ასევე და როგორც ხედავთ თქვენ ნახატზე, ასევე ნახეთ, არის
ისევ და ისევ დასალაგებელი ნახატებით ან მდგომარეობით და შემდეგ თვითონ ტექსტში არის გამოტოვებული ადგილები, რაც უნდა ბავშვებს თავად შეესოთ, ნაცნობი სიტყვები ამოეცნოთ და რომელიც აკლდა და ახალი ლექსიკის საფუძველზე პლუს რომელიც დაისწავლეს შეესოთ. ბუნებრივია ჩვენ სახელმძღვანელოში ხოლმე გარკვეულ მსგავს დავალებებზე არ მუშაობთ, ამიტომ ზუსტი ანალოგი ტექსტის ჩვენ გვქონდა სამუშაო რეულში და შესაბამისად ბავშვებმა წიგნის სამუშაო რეულში უკვე შეავსეს გამოტოვებული ადგილები. Акве минда აღნიშნო მე რომ არ დამავიწყდეს რომ განსაკუთრებით მეორე ზღაპარმა ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ბავშვებში და ოდნა მოგვიანებით მოგახსენებთ უფრო დეტალურად კიდე აი ამ დეტალს. შემდეგი სლაიდი. ანუ აქტივობა უკვე მზანახატების და პოსტერებზე გამოსაყენებელი საწყისი მასალების გამოფენა განხილვა დავიწყეთ. გამოფენა განხილვაში ახლა რას გულისხმობთ თან მოგახსენებთ ეტაპობრივად. ანუ ბავშვები თვითონ გამოაკრავდნენ ესე ვთქვათ კედელზე თავიანთ ნამუშევარს ეტაპებად, რაც დაშჭირდებოდათ პოსტერებისთვის ინახავდნენ, რაც რასაკვირველია გამოფენისთვის თავად ახორციელებდნენ გამოფენას კლასშივე. და აქვე მინდა ისიც აღნიშნო, რომ როდესაც მუშაობდნენ ანუ ამ სამუშაო პროცესზე, ბავშვებმა ესე ვთქვათ მთხოვეს, რომ მიმეცა გარკვეული მითითება, თუ როგორ იქნებოდა უფრო სასურველი და ესე ვთქვათ ლამაზი, რომ გაეკეთებინათ წიგნები და მე მათ ვურჩი ესე ვთქვათ რომ ლენტებით, ძაფებით, რაც უკვე ჩვენ ისედაც რესურსებში გვქონდა გამიზნული, გამოიყენებინათ და თავისი ესე ვთქვათ იმპროვიზაციით შეექმნათ წიგნები. შემდეგი დავალების უკაცრავად აქტივობის მთავარი მიზანი ჩემი გახდათ მოსწავლეებში კომუნიკაციისა და სამეთვალო უნარების განვითარება. ეხლა მოგახსენებთ აი ამ უჩეულო ესე ვთქვათ აქტივობაზე. სხვათა შორის ეს აქტივობა არ მქონდა გათვლილი, მაგრამ დიდი ინტერესის და მიუხედავად რადგან მეორე ზღაპარმა გამოიწვია ეს დიდი ინტერესი, მე ბავშვებს შევთავაზე ესეთი რამ. მულტფილმი მათ რადგან უკვე ბევრჯერ ჰქონდათ მოსმენილი სახლში და ნანახი, უხმო მულტფილმის რეჟისორები ესე ვთქვათ გამხმარებლები ყოფილიყვნენ თავად. და მოსწავლეებს სწორად უნდა დაეკავშირებინათ, აი მთავარი მიზანი ჩემი ეს გახდათ, წინა დადებების ზღაპრის მონაკვეთებთან, ხო, რასაკვირველია რომ არ ყოფილიყო აცდენა. მაგალითად აი ამ ზღაპარში პატგრიბომ არის იქ ნახსენები, ხო, პრილიწილა, ბაბჩკა, ბრისკაკალ там зайчики так далее და ასე შემდეგ, ხო? აი ეს წინა დადებები რომ ყოფილიყო თანხვედრაში მონაკვეთებთან და არ ყოფილიყო აცელა. აქ მოგს ერთი ვიდეო თუ იქნება ინგა შესაძლებელი და რა თქმა უნდა თუ შეძლებთ თუნდაც გადახოვები ცოტა დიდია. ეს რასაც ხედავთ არის უკვე აი ნახეთ პროცესი, წიგნი ზოგი არის ჯერ დაუსრულებელი, ზოგი უკვე დასრულებული. თავად შექმნილი ბავშვების წიგნები. ეკა, ის სლაიდი უნდა მეჩვენებინა ვიდეო? დიახ, მე მგონი იქ არის ჩაშენებული ინგა. ვარ მიხსნის ვიდეო. აბა ქვემოთ ნახეთ, ცალკე ხო არ არის ინგა? ესენი სურათებია, ვიდეოს არ არის. კარგი, დაბა გადავიდეთ, შემდეგში შეიძლება ცალკე ვიდეოდ ჩაშენებული უნდა იყოს სადღაც დაახლოებით. ეს უკვე ანუ ნახეთ, წიგნები, შიდა გაფორმება, გარეკანი შედავთ კენს თავად მოსწავლეების შექმნილი დაწერილი ზაპროდუქტებზე, ანუ წიგნის მუშაობის და პოსტერებს შექმნის მთავარი, ანუ ესე ვთქვათ, მოსწავლეებს რაც უვითარებდა კრეატიულობის, შემოქმედების და ფანტაზიის უნარებს დამთანხმებით ალბათ. ნახეთ აქ უკვე პრეზენტაცია პოსტერების და ხელნაკეთი წიგნების ჯგუფებად, როგორც იყვნენ დაყოფილი და თავიანთი პარალელურად რომელმაც რომელი ზღაპრის წიგნი შექმნა, ჩვენ დაუხდეთ პრეზენტაციის დროს და ისინი გვიკითხავდნენ თავიანთ შექმნილ ესე ვთქვათ ზღაპრებს უკვე რასაკვირველია რუსულ ენაზე. ანუ ვიდეო სამწუხაროდ არ არის ცალკე ჩაშენებული, აი ჩემთან ჩანდა და რა ვიცი რატო არ არის. ხო, ну თუ იქნება შესაძლებელი დრო რა დავკარგო, ჯერ გადავალ და თუ ინტერესი იქნება, რა ვიცი, ცალკეც კი მაქვს მერე სადღაც ეს ვიდეო. კარგით. შემდეგ მოსწავლებს რა თქმა უნდა პროცესში ვაძლევდი განმავითარებელ შეფასებას, შეჯამების დროს ასევე მინდა აღნიშნო აქ ვიდრე შეჯამებაზე გადავალ უკაცრავად განმავითარებელ შეფასებას, როდესაც ვაძლევდი ბავშვებს, ვაძლევდი რასაკვირველია უკო კავშირსაც. შეფასებებიც უნდა იყოს ინგა.
თუ შეიძლება. Ай, ეს არის ვიდეო. Здравствуйте. Сегодня мы продолжаем тему «Читаем сказки». И будете сегодня озвучивать сказку «Под грибом». Сегодня сказку будет озвучивать Кристина. Пожалуйста. Что-то ты тут уикнешь, пошепить лет, когда охуется. Гулял муравей и гулял. Вдруг пошел дождь, что делать? Видит муравей под деревом маленький брюхо. Пришел он спрятаться под грибом, а дождь идет и идет. Вдруг прилетела мокрая бабочка. Муравей, муравей, пусти меня, пожалуйста. Но здесь места мало. Ну, пожалуйста. Ладно, иди. А дожди идет и идет. Прибежала Мишка. Муравей, бабочка, пустите меня, пожалуйста. Здесь и места мало, отвечают муравей и бабочка. Ну, пожалуйста, ладно, иди. А дожди идет и идет, прилетел воробей. Друзья, пустите меня, здесь и места мало, пожалуйста, пустите. Ну, ладно. А дожди все идут и идут. Прискакал зайчик. И лезли зверюшки на... Матлоба, Инга. Моклет, ахцерилоба, ну, беври ром არის, ვთქვათ, ვისაუბრო, მოსწავლეს კარგად ესმის დავალებისას მოკლედ ჩავიკითხავ, და ზეპირი სტრატეგიების გამოყენებით წარედგინა პრეზენტაცია თემაზე, ვკითხულობ ზღაპრებს, მოსწავლეს მართებულად აქვს გაზრებული საკითხთან დაკავშირებული ქვეცნებები, ცნებები, ქვესაკითხები და ასე შემდეგ, ასახელებს მუშაობის ეტაპებს და თანმიმდევრულად აღწერს ზეპირი კომუნიკაციის განხორციელებისთვის წარმოებულ მიზნობრივ процесс, ждёлобс лапаряков стратегиებზე აღწეს ნამუშევრის გაუმჯობესების გზას. Ჩემი კომენტარი იყო ყოჩა, შენ კარგად გაართვი თავი დავალებას და წარადგინე პრეზენტაცია თემაზე, ვკითხულობ ზღაპრებს. ნამუშევარში წარმოაჩინე დავალების შეფასების კრიტერიუმებით გათვალისწინებული ყველა საკითხის ცოდნა, თუმცა გირჩევ მეტი ივარჯიშო საუბრისას სათანადო მახვილებისა და ინტონაციების დაცვაზე. ამისათვის ხშირად გააკეთო კითხვისა და წერის სავარჯიშოებები და მოусმინო საკუთარი საუბრის ჩანაწერს. Ასევე მინდა გითხრათ რომ შენ კარგად შეგიძლია გაანალიზო სწავლის პროცესი და აღმოაჩინო სწავლაში ხელი შემშლელი და ხელი შემწყობი მიზეზები. Შემდეგ შეფასებასაც მოკლედ თუ შეიძლება ერთად ჩავიკითხა, აი ეს მინდა კონკრეტულად გითხრათ რომ არის ჩვენს ესე ვთქვათ 40 სწავლეზე, ერთ-ერთ მოსწავლეზე, რომელიც უკვე აღნიშნე გიორგიზე, აქვს მხოლოდ რამდენიმე ერთმანეთთან დაუკავშირებელი სისტემო ასოციაცია წარმოდგენა შესწავლის საკითხთან დაკავშირებით, ანუ თავდაპირველად ცოტა გაუჭირდა გიორგის, რაც მე უკვე პროცესში თავად აღნიშნა, რომ ესე ვთქვათ შედეგს ერთობლივად ვხედავდით. შენ ნამდვილად სწორად გაიგე დავალების პირობა, თემის ფარგლებში დამუშავებული საკითხების ცოდნაც ნათელია, მაგრამ ჩანს, რომ არ გაქვს გაგებული გაზრებული თუ როგორ და რა საკითხების ცოდნათ გამოყენებით უნდა დააკავშირო ეს ცოდნა ნასწავლი მასალა ერთმანეთთან და წარადგინო ზეპირი პრეზენტაცია. ასევე კარგად გაეცანიან, რომ მქონდა მითითებები, რომ გაემეორებინან ლექსიკა, საკუთარი თვალსაზრისის გამოხატვისას გამოიყენებინა შესაბამისი სიტყვათა ბულის თანმიმდევრობა, ემუშავა ლექსიკაზე და გრამატიკულ სავარჯიშოებებზე. კარგად გაეცანი ლაპარაკის ყველა სტრატეგიას და დაფიქრდი მათი გამოყენების საჭირო. Შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება, Инга. Ай, ვიდრე ამაზე თუ შეიძლება შეჯამება დასკვნა რო იყო, ბოდიშ გიხდი, Инга. Дях, მადლობა.
დასკვნით ნაწილზე, ანუ მოსწავლეებს დაუსი რამდენიმე კითხვა, როგორ ფიქრობ, რამ შეგიწყო ხელი, რომ პოსტერის წარმატებით განგეხორციელებინა, რა გააკეთე დამოუკიდებლად და რაში დაგჭირდა დახმარება დავალების პროცესში, როგორ შეცვლიდი შენს ნაბიჯებს თავიდან, რომ გიწევდეს ამ კომპლექსო დავალებაზე მუშაობა და როგორ ფიქრობ, ვის შეიძლება გამოადგეს შენს მიერ შექმნილი პროდუქტი. აქ მინდა პატარა-სუპატარა ეს თქვა დეტალი აუცილებლად აღნიშნო. Ай, რა შეჯამების ბოლო კითხვას ეხება, ის აუცილებლად მინდა გამოვკვეთო, ალბათ გაინტერესებს თქვენს, რომ ბავშვებს როდესაც კითხვა დაუსვი, ვის შეიძლება და გამოდგომოდა თავიანთი შექმნილი ეს მზა პროდუქტები, ორმა მოსწავლემ ერთმა აღნიშნა, რომ შესაძლებელი იყო გამოეყენებინა მეხუთე კლასის მოსწავლეების, რადგან ეს იყო ზღაპრები, მაგრამ სამმა მოსწავლემ ერთმა აღნიშნა, რომ უფრო მაღალ კლასელებს. მე ჩავეძიე კითხვით, თუ რატო მაღალ, ესე ვთქვათ, უფრო მაღალი საფეხურის მოსწავლეებს და მათ ესეთი პასუხი მომცეს, რომ მეხუთე კლასის მოსწავლეებიო, ანუ არ აქვთ იმდენი მარაგი, რომ დაიაზრონ ზღაპრის ასრიო, ხოლო რომლებმაც თქვეს, რომ აღალ კლასშიო, მათ ექნებოდა შესაბამისად უკვე აღქმის უნარი და გაგების. თუმცა ისევ თვითონ ერთმანეთს მიუთითეს, რომ ეკა მასწავლებელმა ხო ჩვენ გვაჩვენა ვიდეო, მაშინ ჩვენც ვაჩვენოთ მულტფილმიო მეხუთე კლასელებს და ისინი უკეთ გაიგებენო. ანუ აი ეს პროცესი ჩემი, როგორ ვთქვა, გადაიტანეს, უკვე მოირგეს თავისად. მადლობა, გადავიდეთ ანალიზზე, ინგა. კი, გაწვალეთ, ბოდიშს გიხდი. მუშაობის პროცესში მოსწავლების ჩართულობის ხარისხი მინდა გულწრფელად აღნიშნო, რომ იყო მაღალი. კომპლექსური დავალების შესრულებამდე მოსწავლეებს არ ჰქონდათ რასაკვირველი აი საკმარისი ლექსიკური მარაგი და გამოცდილება, რაც მათ შეიძინეს დავალებაზე მუშაობის პროცესში. მოსწავლეები ხალისით ასრულებდნენ თითოეულ აქტივობას, კომპლექსური დავალება ეფუძნებოდა ეროვნულ სასწავლო გეგმის მიზნებს, ცნებებსა და ქვეცნებებს, სწავლა-სწავლების კონსტრუქტივისტულ პრინციპებსა და მოსწავლეების ემოციურ-სოციალურ განვითარებას. წინადადებების თანმიმდევრობის დაცვა, როგორც უკვე მოგახსენეთ, გაუჭირდათ პროცესში თავდაპირველად, რომ სწორად დაეკავშირებინათ ნახატებთან, ხოლო მულტფილმის ყურების შემდეგ ამ დავალებას შესანიშნავად გაართვეს თავი საბოლოოდ. რა შევცვლიდი თავიდან, რომ ვიწყებდნენ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას, ალბათ სამომავლოდ ვეცდები მოსწავლეები თავად ჩავთო დავალების შეფასების კრიტერიუმების შემუშავებაში, რომ უკეთ გაიაზრონ, რას ნიშნავს დავალების შედეგი. ანუ თქვენ მოგეხსენებათ, რომ როდესაც მოსწავლეები თვითონ ყავს ჩართული დამეთანხმებით, ალბათ პროცესი ბევრად უკეთესადაც მიდის და მათ ბევრად გააზრებული აქვს, თუ რა შედეგზე უნდა გავიდნონ და რას ვითხოვთ ჩვენ მათგან. დიდი მადლობა, ეს იყო ჩემი, ესე ვთქვათ, პრეზენტაცია. თუ რაიმე კითხვები გაქვთ, მე